ჩვენ ეთერში ვართ და ბევრი სტუმარი ყავს, რომელიც ძალიან საინტერესო თემებზე გვესაუბრებიან. არაერთხელ ყოფილა საქართველოს უნივერსიტეტი ჩვენთან სტუმრად, მაგრამ დღეს განსაკუთრებულად ინფორმატიული სტუმრობაა. იმიტომ რომ დღეს სტუმრად ყავს საქართველოს უნივერსიტეტის ინფორმატიკის ინჟინერის და მათემატიკის სკოლის დირექტორი კახაბერ თავზარაშვილი, ამავე ფაკულტეტის მაგისტრატურის სტუდენტი მარიამ ჯოგლიძე, შემდეგ ყავს ბიზნესის ეკონომიკის და მართვის სკოლის დირექტორი მაია მაშუკელი და უკვე ამ ფაკულტეტის დაამთავრებელი კურსის სტუდენტი კონსტანტინე ბზიკაძე. სალამი. და კიდე ყავს, არ გამომტოვო ეს რობოტი, რომელიც აჩიკო ცდილობს მართოს. ჯერჯერობით არ გამოსდის, ნახოთ რობის დროს. აჩიკოს აქვს ძალიან დატვირთული დღეს. ამავე უნივერსიტეტის წარმომადგენელია. ნამდვილად ძალიან საყვარელი. იქ შექმნილ აწყობილი რობოტი. ციკა, მე და შენ ხომ არ გვეცადა რამე კაი მანქანები გამოგვდის. ხო, აი ნახოთ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ აქამდე მივიდეთ ლიკ. რა მისოდნა. საჭიროა, რომ საბაკალავრო პროგრამა მაინც დაასრულო, რომელიც შესაძლებელს ბატონი კახაბერი უფრო დაწვრილებით გვესაუბრებს. მოგესალმებით. ჩვენთან უნივერსიტეტში, საქართველოს უნივერსიტეტში გვაქვს ინფორმატიკის ინჟინერიის და მათემატიკის პროგრამები, სადაც სტუდენტები ეუფლებიან ამ თანამედროვე ტექნოლოგიებს. ეს რობოტიც აწყობილი არის მდგითრათ უფრო მოწაფეების მიერ, რომელსაც სტუდენტები უწევენ კურირებას, ანუ სტუდენტები ასწავლიან სკოლის მოწაფეებს და ასეთ მოწობილობებს აკეთებენ რობოტიკისა და ელექტრონიკის ლაბორატორიაში. ასე გვაქვს ინჟინერიის ლაბორატორია, სადაც სტუდენტები თავის ხელით უფრო მაღალი დონის მოწყობილობებს აკეთებენ, აპროგრამირებენ. ჩვენ სტუდენტებს თავაზობთ საერთაშორისო სერტიფიკატებს, ანუ გარდა იმისა, რომ ისინი ეფლებიან ფუნდამენტალურ საგნებს ჩვენს უნივერსიტეტში, ასევე შეუძლიათ გაიარონ საერთაშორისო აკადემიის კურსები, როგორიც არის Cisco, კომპიუტერული ქსელების, Oracle მონაცემთა ბაზის, რა თქმა უნდა, Microsoft-ის სერტიფიკატები მიიღონ. ასევე გვაქვს მობილური აპლიკაციების ლაბორატორია, რომელიც აი მარიამი ისაუბრებს ამაზე უფრო დაწვრილებით, სადაც ჩვენ სტუდენტებს თავაზობთ სხვადასხვა საინტერესო პროექტების გაკეთებას, ანუ გარდა სწავლისა, მათ საშუალება რომ თავიანთი იდეები განახორციელონ და ვთქვათ ჩვენ ვეხმარებით აი ესეთი ტიპის პროექტების გაკეთებაში. მარიამ, რა ხდება ამ აპლიკაციების, მობილური აპლიკაციების სფეროში? აქვს მობილური აპლიკაციების დეველოპმენტის ცენტრი, სადაც ჩვენ სტუდენტებს შეუძლიათ შექმნან iOS-ისთვის და Android-ისთვის საკუთარი მობილური აპლიკაცია. და ვიცით, მაგალითად, გამოცდილება საერთოდ არ აქვს პროგრამირებაში, მათ ვასწავლეთ შესავალს პროგრამირებაში, რომ დაეუფლონ ჯერ რაღაცა დონეზე. ანუ თქვენ უკვე პედაგოგიურ ნაწილში გადახვედით, ხო? ესე გამოდის და თქვენ აღარ იღებთ მონაწილეობას აი ამების შექმნაში. არა, თან, ანუ ვასწავლეთ როგორ უნდა შექმნან, ანუ სწავლობენ და მე კურსის ბოლოს უკვე თვითონ ქმნიან ამ საკუთარ. და რა გვაქვს ხა, რა შევქმენით აი ამ ფუნდამენტურ განმავლობაში? წინა კურსის და მთავრობელმა სტუდენტებმა შექმნეს უსინათლოებისთვის აპლიკაცია, რომელიც გელაპარაკება ქართულ ბაზარზე არ არის ესეთი, რომ ქართულად გიხსნიდეს. ხმოვანია. და მაგალითად რა საწოებ, კულინარიული აპლიკაცია არის, ანუ აწოები მაგალითად და გეუბნება ზეპირად თუ რა ინგრედიენტები უნდა მოიხმარო და როგორ უნდა შექმნა მაგალითად ესათვის კერძი. ანუ ხმოვანი რეცეპტია. კი. ეს არის ვოისტოვერი, აი iPhone-ისაც გქოქს, ინგლისურად მარტივად არის, მაგრამ ქართულად არ არის გახმოვანებული, ასე რომ ჩვენმა სტუდენტებმა შექმნეს ეგეთი. ეს უკვე ბაზაა და შეგვიძლია არა მარტო რეცეპტები, არამედ სხვადასხვა აპლიკაციაში გამოიყენოთ ეს რესურსები. ჩვენ უკვე გვაქვს ხელმისაწვდომობა, ხო, ჩმოუყვარლებებს, რომ ეს გადმოწეროთ და უშვათ საჭიროების შემთხვევაში და მოვიხმაროთ. და თქვენ უნივერსიტეტს კიდევ აქვს გაცვლითი პროგრამები, როგორც ვიცით, ამერიკაში და ევროპაში და უკვე ქონდათ ამის გამოცდილება. ევროპის უნივერსიტეტებში მაგალითად მაგასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, თუ წინა სემესტრში უკვე საბაკალავრო და სამაგისტრო ნამუშევრები ჩვენმა სტუდენტებმა რამოდენიმე წარჩინებულმა გერმანიის უნივერსიტეტებში გააკეთეს, ქემნიცის ტექნიკურ უნივერსიტეტში და საბაკალავრო და სამაგისტრო და წელს ახლა ჩვენ 4 სტუდენტს ვაგზავნით საზაფხულო სკოლაში ზააბრუკინის უნივერსიტეტში, სადაც მათემატიკის მიმართულებით მაგისტრანტები მოისმენენ სპეცკურსებს უცხოეთის წამყვანი ლექტორების მიერ. თქვენ სკოლას დაუბრუნდებით ჩვენ ფაკულტეტს პროფესორებს, მაგრამ ჩვენ როგორც უკვე დასაწყისში თქვენ კარგად ვიცნოთ საქართველოს უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, საქართველოს უნივერსიტეტს და ვიცით, რომ საკმაოდ ძლიერი ბიზნეს სკოლაა და საბაკალავრო პროგრამაზე და მეთოდებზე მინდა რომ გვესაუბროთ. არჩევ ცოტა ხანი. არა. მოგესალმებით.
ჩემი სკოლა საქართველოს უნივერსიტეტის არის ბიზნეს ეკონომიკის და მართვის სკოლა. ახორციელებს 4 პროგრამას: ბიზნესის პროგრამა, ეკონომიკის, საჯარო მართულობის და ტურიზმის პროგრამა. ბიზნესის მიმართულებით გვაქვს როგორც ქართულენოვანი პროგრამები, ისე ინგლისურენოვანი პროგრამები. Ну, საინტერესო ის არის, რომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ თვითონ ეს პროგრამები, რაც შემუშავებული გვაქვს, მუდმივად გავაუმჯობესოთ. ორ ძირითად კომპონენტს ეყრდნობა. ერთი არის ევროპული და ამერიკული სკოლების გამოცდილებაზე დაყრდნობით და მეორის მხრივ ეს არის ქართული ბაზრის მოთხოვნების გათვალისწინებით შექმნილი პროგრამები. ანუ შეჯერებულია ეს პროგრამები თუ თავთავია? შეჯერებულია. მაგალითად შემიძლია დავასახელო ერთი საინტერესო გამოცდილება, რომელიც 2014 წლიდან ჩვენი უნივერსიტეტი მონაწილეობს ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტში. ამ პროექტის აზრი ის არის, რომ განავითაროს, ხელი შეუწყოს ბიზნესის პროგრამებში აუდიტის და ბუღალტერის კონცენტრაციის განვითარებას, დანერგოს გაუმჯობესებული მეთოდები და უკვე მეოთხე წელია ჩვენ ამ პროგრამაში ვიღებთ მონაწილეობას, რაც ხელს უწყობს ამ პროგრამის განვითარებას, უბრალოდ კონცენტრაციის განვითარებას. მოთხოვნა დიდია, ახლა როგორც წესი ბიზნეს და ბიზნეს მართვის ფაკულტეტი ძალიან საინტერესოა ხოლმე, მეტყვი ხშირად მესმის, რომ აი აქვწალობ, აქვწალობ ამ ფაკულტეტი. ჩვენი უნივერსიტეტი ძალიან მზარდი უნივერსიტეტია, ყოველ წელს უფრო და უფრო მეტ სტუდენტს ვიღებ და განსაკუთრებით ბიზნესის მიმართულებით, მაგრამ არ მინდა გამოვტოვო ჩვენი საჯარო მიმართულება ეკონომიკის და ტურიზმის და განსაკუთრებით საჯარო, რომელიც საშუალებას აძლევს ამ სტუდენტებს, რომ პრაქტიკული кейსები განიხილოს, ლექტორები, რომელიც ჩვენ მოწეულ კოსესენი ყველანი არიან პრაქტიკოსები თავის გამოცდილებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტისთვის, იმიტომ რომ სტუდენტების დასაქმების ძალიან დიდი მოწყობილი გვაქვს და ამას ჩვენც უწყობთ ხელს. ერთი მხრივ იმით ვთქვათ, რას ვასწავლეთ და როგორ ვასწავლეთ, მაგრამ მეორე მხრივ თვითონ როგორ აგვა გაწყობილი დროის თვალსაზრისით გადანაწილებული უნივერსიტეტში სტუდენტის მოსვლა. ჩვენ ვცდილობთ, რომ საღამოს საათები დაუტვირთოთ მაღალი კურსის სტუდენტებს, რომ საშუალება ქონდეთ დასაქმდნენ. და 80% სტუდენტების სადღაც მესამე კურსის მეორე სემესტრი. ანუ კომპიუტერული ლაბორატორია ფუნქციონირებს ასევე, რომელზეც რაც შეიძლება პრაქტიკასთან პროგრამის შეჯერებას და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს. ჩვენ გვაქვს სიმულაციები, ეხლა მოლაპარაკება გვაქვს კომპანიებთან, რომელიც თავიანთ პროგრამებს უკვე ნერგავენ ჩვენ უნივერსიტეტში. ეს არის ბუღალტერისა და აუდიტის პროგრამები, რომელიც უნივერსიტეტში იქნება დაინსტალირებული და სტუდენტებს საშუალება აქვთ, რომ თავისთავად გამოცადონ ეს ბიზნეს სიმულაციის პროგრამები. ძალიან საინტერესო პროგრამები არის. საერთოდ უნივერსიტეტის მიზანი არის ის, რომ სტუდენტი, რომელიც ჩვენგან წავა, მას ჰქონდეს საშუალება, რომ გააგრძელოს სწავლა დასავლეთში, თუ ამის სურვილი და საშუალება ექნებათ, რა თქმა უნდა, და სწრაფად მიაღწიოს კარიერულ წინსვლას. მესამე კურსზე დასაქმებული სტუდენტები გასაგებია, რომ ისინი რაღაც მაღალ პოზიციებზე ვერ იქნებიან, მაგრამ უნივერსიტეტის დამთავრებასთან ერთად, რომ მათ უკვე შეეძლოთ, რომ სწრაფად წაიწიონ წინ კარიერულად. პროგრამებში არის ინგლისური კომპონენტი, რაც იმას ნიშნავს, რომ ენის კუთხით ისინი მზად არიან იმისთვის, რომ ევროპის მოწინავე უნივერსიტეტებში გააგრძელოს სწავლა. ყველაფერში გეტანს. უკვე თავისი გამოცდილებაც უკვე ხავს. კოტიაგერ უკვე დამამთავრებელ კურსზე და ამასთან ერთად გასწრული პროგრამებითაც უკვე ისარგებლა. შესაბამისად, ბევრი სასწაულობრივი ხება თავად. კი. კონდა პატი. რამოდენიმე საკითხი შევეხები. პირველ რიგში მინდა რომ პრაქტიკულ ნაწილს შევეხო, იმიტომ რომ ის ცოდნა, რასაც ჩვენ ვიღებთ, ჩემი გამოცდილებით ამბობ, რომ რეალურად შეიძლება სამსახურში გამოკადგეს. ანუ ახლა მე მაგალითად ამ წუთას დასაქმებული ვარ ერთ-ერთ მოწინავე აუდიტორულ კომპანიაში და ის ბაზარაც მე საქართველოს უნივერსიტეტმა მომცა, ძალიან გამომადგა იქ, თუნდაც ის ინგლისურის მხრივ ტერმინოლოგია ცოდნა და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება ამ გაცვლით პროგრამებს, არის გაცვლითი პროგრამები, არის ერასმუსის თვითონ პროგრამაც. მე პირადად ვიყავი ერასმუსის ერთი წლით ჩეხეთში და ძალიან კაი გამოცდილება იყო და იმ სტუდენტებს, ვისაც აინტერესებს მსგავსი პროგრამები, ნამდვილად საქართველოს უნივერსიტეტს ურჩევ.
და ასე ეს როგორ მოხდა პროცედურა თქვითხა და უბრალოდ მოგინდა და დაყვედით თუ როგორ ხდება ეგ ერასმუს ამ შედარებით გაცვლით პროგრამებში ნაცვლად შედარებით მარტივი არის იმიტომ რომ სანაცვლო სტუდენტები ჩამოდიან და კონკურენცია შესაბამისად იქ მონაცვლეობის ნაკლები არის და ადვილად შეიძლება რომ წახვიდო ერასმუსზე შედარებით უფრო რთული არის იმიტომ რომ სხვადასხვა პროცედურები უნდა გაიარო თუმცა თუ კრიტერიებს აკმაყოფილებ ჩვეულებრივად მიდიხარ და საკმაოდ ნორმალური და კარგი უნივერსიტეტებია ეხა რა შეიძლება რა ალბათ იმ უნივერსიტეტის სახელსაც აქვს მნიშვნელობა საიდანაც მიდის მოთხოვნა ხო კი კი ნამდვილად და ასევე მინდა აღნიშნო რომ ანუ თვისაც აქვს სურვილი ხა ბიზნეს ადმინისტრატორად ერთად ეხება მაინც ბიზნეს და ვისაც აქვს სურვილი რომ ისწავლოს კოვი ბიზნეს იდეები აქვს უნდა განავითაროს ეს თავისი ბიზნეს იდეა და ასე შემდეგ ძალიან კარგ შესაძლებლობას აძლევს ჩვენი უნივერსიტეტი ყოველ წელიწადში ერთხელ ევროპის ინოვაციის აკადემია ატარებს ხშირად აქამდე იტალიაში ტარდებოდა ხოლმე ატარებს ესეთ პროექტს, სადაც იკრიბებიან სოფლიოს წამყვანი ბიზნესმენები, კომპანიები და რჩევად არიგებს აძლევენ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა განავითარონ თავისი ბიზნეს იდეები. მეც ვიყავი ორი ბიზნესის სტუდენტი ვიყავი წელს და ძალიან კმაყოფილები ვართ, შევხვდით უამრავ ადამიანს Google-დან, YouTube-დან, Ferrero-დან, Fiat-დან. ოღონდ რასახელებს ახლა. კი, კი, ძალიან და ძალიან დიდი გამოცდილება იყო, იქ ვეხმარებოდა რომ მენტორები იყო ასევე პროგრამისტებისთვის Silicon Valley-დან იყო ძალიან ბევრი პროგრამისტების ეს უკვე თქვენი ის არის ეს რა მომენტში ჩვენი სტუდენტები არ მონაწილეობდნენ მაგრამ ბიზნესში მარტო ზოგადად თუმცა ესაა მაინც ბიზნესის აგებას ეხება აქ ნამდვილად ბიზნესი ეს დამატებითი ხარჯია რა მე როდესაც გასვლეთი ჩვენ სტუდენტებს უფასოდ იღებთ აი ამ ისევ როგორც წაიდა პროექტები სტიპენდიები არის საკმაოდ 50000 სტუდენტი უნივერსიტეტიდან უფასოდ მიდის თქვენ სფეროში გაცვლითი პროგრამები როგორ მდგომარეობაშია მაგრამ როგორც გითხარით ჩვენი სკოლიდან რამოდენიმე სტუდენტმა უკვე გერმანიაში გააკეთა საბაკალავრო სამაგისტრო ნამუშევარი IT და ინჟინერიის მიმართულებით რამოდენიმე სტუდენტი პოლონეთში არის ახლა ერთი წლით გაცვლით პროგრამაზე იმყოფება ლოცის უნივერსიტეტში ასევე ბულგარეთში გამგზავრნენ ორი ჩვენი სტუდენტი ახლა და ერთი სემესტრი იქ აიღებენ კრედიტებს და დაბრუნდებიან და შესაბამისად გააგრძელებენ ჩვენთან სწავლას ერთი მაგისტრანტი, ერთი ბაკალავრიატის სტუდენტი და გვაქვს ეს სამეცნიერო კავშირები უცხოეთის, უფრო გერმანიის, საფრანგეთის, ფინეთის უნივერსიტეტებთან და გვაქვს საშუალება რომ ყველაზე წარჩინებული სტუდენტები გავაგზავნო ამ უნივერსიტეტში როგორც სტაჟირებაზე, ასევე თქვა და გაცვლით. დღემდე დღეს მეგონი ორი ყველაზე უფრო მოთხოვნადი პროფესია არის დღეს წარმოადგენილი ჩვენთან სტუდიაში. ჩვენი სკოლა ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს საერთო პროექტებზე, საერთოდ კონდა რაც ჰაი ბიზნეს იდეასთან დაკავშირებით ფერეროსთან კონდა რაღაც თანამშრომლობის ფეროს იდეაზე მუშაობდით და აპლიკაციის დაწერა მოგვიწია. სწორედ IT სტუდენტები და ბიზნეს ეკონომიკა და საბაკალავრო და სამაგისტროს გარდა სადოქტოროც გაქვთ როგორც ისე. სადოქტორო პროგრამაც გაქვთ, ჩვენთან დოქტორანტებიც მუშაობენ სხვადასხვა მიმართულებით. კოლეგებზე ეს კოლეგები ეხება ფიზიკის, მათემატიკის, ინფორმატიკის მიმართულებით. ჯერჯერობით დაწვები მხოლოდ ერთის განხორციელდა, იმიტომ რომ თქვა დაანჩენები ახალჩაგორებულები აქვთ და ახლა მიმდინარეობს მათი სადოქტორო პროგრამა. იმედოვნებით რომ უახლოეს ხანში უკვე ისინიც მიიღებენ ხარისხს და ჩადგებიან უკვე ჩვენი უნივერსიტეტის ჩვენი მიმართულებით სადოქტორო პროგრამის სტუდენტები გაცვლით პროგრამის ფარგლებში, რაც იმას გულისხმობს, რომ სრულად დაფინანსებულია, არათუ დაფინანსებული სტიპენდიასაც იღებს იქ. სადოქტორო დაიცვა უკვე ხარისხი და მისი კვლევა ტარდებოდა ინგლისში და და ეს გაცვლით პროგრამები როგორ მუშაობს? ანუ არჩევით ხდება, თქო, რამდენიმე სკოლასთან გაქვთ მოლაპარაკება თუ როგორ არის? ხსენებთ. გაცვლითი პროგრამები ფარგლებში, სხვადასხვა უნივერსიტეტები გვაქვს, რომელთან ჩვენ შეგვეძლო. ჩვენ გვაქვს ბევრი გაცვლითი პროგრამა, მაგრამ მათ შორის გაცვლითი პროგრამები, რომელსაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, ეს არის უფასო გაცვლითი პროგრამები, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ სტუდენტის მხრიდან მხოლოდ ის თანხაა საჭირო, რაც იქ ცხოვრებისთვის დაჭირდება სწავლის თვალსაზრისით. ეს უნივერსიტეტი მას ეს ფარავს ამ ხარჯზე აქვს. მარია მუშაობ თქვენ? დიო. აი როდის დაიწყოთ, ანუ ეს დასაქმების თვალსაზრისით რამდენად მარტივია, ასე ვთქვათ.
საქართველოს უნივერსიტეტი დაგეხმაროთ თუ არა ამ დასაქმეს. ვიტყვე ხო? კი. საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის ზოგადად პრობლემას არ წარმოადგენს დასაქმების საკითხი, იმიტომ რომ ჩემი მეგობრებისაც რო გადავხედა და უსაქმებელი არავინ არ ვართ. გოგოები არიან ბევრი? აა ცოტეშორს ანუ IT-ზე იყო стереოტიპი ესეთი რომ გოგო IT-ზე ძალიან ისეთი, იმიტომ რომ ვისაც ესმოდა ყოველს უკვირდა რომ რა გინდა რაღაცა, მაგრამ ნელ-ნელა ირღვევა ეს стереოტიპი და ძალიან მიხარია და დასაქმებსაც შეეხება მეორე კურსიდან გავდივარ სხვადასხვა სტაჟირებას უნივერსიტეტმა გამატარა გამაგზავნა სხვა ანუ დასაქმების სამსახური არის უნივერსიტეტი ში სადაც მიგობ შენი CV და ისინი მათ მემორანდუმები აქვთ გაფორმებული სხვადასხვა ორგანიზაციებსთან და აგზავნიან ამ CV-ს გავიარე ერთგან ორგანონ გამოცდილება შევიცინე და უკვე მესამე კურსიდან დასაქმებული ვარ არა ერთგან არამედ რამდენიმეგან ისე რა მაინტერესებს ისეთ მაღალ კვალიფიციურ პროფესიონალებს უშვეთ ფაქტიურად თქვენ საქართველოსში საკმარისი დონეა და საკმარისი რაოდენობა იმ დასასაქმებელი ადგილი ვაკანსიებისა რომელიც შეიძლება თუნდაც IT სფეროში იყოს. კი, როგორ არა, ჩვენი კურსდამთავრებულები წამყვან ორგანიზაციებში მუშაობა, როგორც საჯარო, ასევე სახელმწიფო ორგანიზაციებში ძალიან ბევრი სტუდენტმა გადაწყვიტა სწავლა გაეგრძელებინა უცხოეთში, მაგისტრატურაში ძალიან ბევრი რამოდენიმე სტუდენტი წასულიერე და კიბერუსაფრთხოების მიმართულებით ესტონეთ ძალიან კარგი სკოლაა და მიმართულებით მეუფლება ამ ახალ სპეციალობას ეს ძალიან მოთხოვნადია ჩვენთან და მათი დაბრუნების შემთხვევაში მათ აუცილებლად ეკნევათ კარგი შემოთავაზები სხვადასხვა და ჩვენ დროში საერთოდ მოთხოვნადი პროფესიებია ეს ანუ უკვე ძალიან საჭირო თვითონ სტუდენტობის პერიოდის ეს რა არის რაც გიდეს თერმული კამერა რომელიც ჩვენ ღირთად ვიყენებთ იმისთვის რომ სითფური სურათები გადავიღოთ, ანუ ახლა ამ შემთხვევაში ვერ მივხვდი რას ნიშნავს სითფური სურათი. ფილმებში რომ ნახავს და ეს ტიპი წითლად რო რას რო დავაჭირო ამას? არ გუშა ჩაიხედეთ უბრალოდ ფილმებში. ანუ კედრის მიღმა შეიძლება გამოჩნდეს? კედრის მიღმათ არა, მაგრამ ადამიანებს რას ხედა ვიცით ვერ გავიგე. რა საინტერესო. ადამიანებზე მიაშვირეთ. აა, აი მიაშვირე ოპერატორს და აბა ჩიკოს მიაშვირე, ნახოთ ერთი როგორი მოქმედას კრავს. აი მი. ანუ რას ვერ სითფო გამოჩნდეს? ტემპერატურა. რამდენი ისაა კარგი. მე მაგათაც ჩვენ ხარ ჭირდება იმისთვის რომ აი რობოტებზე და ელექტრონულ წყობილობებზე ნახოთ რომელი უბანია ყველაზე 26 კაი გადახურებული და თქვა სად არის პრობლემა სითბოს თვალსაზრისით. და ყვითელი აინშტაინი და თეთრი ვერბიცანი ვინ? ეს არის ტესლა, თეთრი ტესლა, ეს არის სამგანზომილი პრინტერზე დაბეჭდილი ჩვენთან ფიგურები. შეიძლება? კი. ამ სამგანზომილი პრინტერის საშუალებით ჩვენ ვიყენებთ ამას სხვადასხვა ჩვენთვის მოსახერხებელი თქვა დიზაინის ობიექტები შევქმნათ, რა შემთხვევაში ბიუსტები გაკეთებული, მაგრამ თქვა იმისათვის რომ რობოტი აიწყო და მის სხვადასხვა კომპონენტი შეიქმნას, ამას მეც სამგანზომილი პრინტერზე ვაკეთებ. სხვადასხვა კი ფიქრობდი, ხა საიდან მოგვთ ეს პატარ-პატარა ნაწილაკები და ესე იგი ადგილზეც კი მზადდება რაღაცა. ფინდებიტერი აღარ არის უკვე 4 ხილი, ისი შეძენა შეიძლება და ხო, მაგრამ რამდენად უნივერსიტეტიც ამ პრაქტიკას ახორციელებდა, ასე ვთქვათ, ასე რომ მოგინდეს მიხვალ კონკრეტულ დაწესებულებაში და ალბათ გამოიყენებ, მაგრამ ხო, ეს სტიკერებიც თქვენთან არის დამზადებული თუ რა ხდება? ხო, სტიკერები, როგორც ისე მობილური ჩასადებია, თქვა 3D პრინტერზე დაბეჭდილი. ჩვენთან ამზადებული. ჰაი ანუ აგი ბიზნესი. მოგი ხა? ესე ვიცი რომ ძალიან უწყობს ხელს უნივერსიტეტი სტუდენტებს რაღაცა თუნდაც გიჟური იდეების თვალსაზრისით ხო რა რაღაცა განხორციელდეს და თუ რამე ნოვატორული იქნება და რამე საინტერესო ყოველთვის ხარდამჭერი ასეა თუ არა? და გარდა ამისა გარდა ამისა რომ ჩვენ ხელს უწყობთ თვითონ უნივერსიტეტი აფინანსებს და დაფინანსებით შეიძლება პროექტი შემოტანა. გარედან არ სტუდენტის ფრიდან სტუდენტის ფრიდან თუ ეს პროექტი გამოიმარჯვებს რაღაც კონკურსში რა მაინტერესებს თულია რომ გახდე საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტი მე ვფიქრობ რომ სტუდენტი რომ გახდე იმდენად რთული არ არის რამდენადაც არა სირთულე ის არის რომ სტუდენტს კარგად უნდა კონდეს სწავლის უნარი გამომუშავებული თუ ეს უნარი არ აქვს ჩვენ ვცდილობთ რომ დასაწყის კურსებზე მივეხმაროთ ამ უნარის გამომუშავებაში ისე არის პროგრამა აწყობილი რომ დასაწყის კურსზე შედარებით უფრო მარტივი არის საგნები ნელ-ნელა შემოდის ინგლისურის კომპონენტი და არ არის რთული რო აქვს სტუდენტი და ნელ-ნელა წინ წავიდეს. რაც შეეხება დამამთავრებას უკვე ჩვენ გვაქვს პასუხისგებლობა იმ ადამიანებზე, რომლებიც ამთავრებენ და შედეგი ის არის, რომ ძალიან დიდი დასაქმების მაჩვენებელი არის. ხო,
სხვადასხვა ფაკულტეტებიდან ყავდა სტუმრები თქვენი უნივერსიტეტიდან და ასე ლეიტმოტივად გაზდებს სულ ეს რაღაცა სტუდენტებზე ზრუნვითი დამოკიდებულება რა ძალიან სასიამოვნოა და ყველა თქვენი სტუმრობის შემდეგ თქვენი კონკრეტულად კი არა საქართველოს უნივერსიტეტის წარმოადგენელი სტუმრობის შემდეგ გვინდება რომ თავიდან გავხდეთ სტუდენტები. დღესაც ასე მოხდა. ძალიან დიდი მადლობა რომ გაგვაცანით თქვენი ორი ფაკულტეტი, წარმატებები თქვენ და თქვენ სტუდენტებს რა თქმა უნდა. ჩემ აყურებელს მინდა ურჩიო აბიტურიენტებს წარმატება წლევანდელ გამოცდებზე და თუ 121 მოხაზავენ, ფიქრობ რომ არ ინანებენ, მათი გადაწყვეტილება იქნება სწორი.